ეხლა ვიმყოფები მიუნხენში, ისევ როგორც ცენტრს ცოტა გავცდი და მოვაგენი რა. მეგობრებმა მიხიეს და ახაც შინაური ხალხია. რესტორანი საბატონო მიუნხენში. ერთი კვირა საქართველოში არ ყოფილვარ და სიმართლე გითხრათ, კი მომენად რა რამე ქართული. შევედით. ოღონდ რა ინტერიერია. ხოხები და მე რომე. და აქ მესამეს მენიუ. ესე იგი ვალჯანი და ჭადი, კუთხი კაბი და ხაჭაპური. გამარჯობა. ალო. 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 აი მანგოს. აი რაღაცები უკვე ამოვიდა. რაღაცები კი არა, უმრავლესობა. სნეკრული. ეს მიგრული. ეს ძერვა გამიბადა. ეს ჩაცი. ყველაფერი გამოიყურება ისე როგორც თბილისში ხდება ხოლმე. ეს პროექტი სულ შემოვიდა და ას გამარაგა. და ძალიან ცოცხალი მომწონს. ვალი რამდენიმე ნაი. ну и мы на диспуте сейчас ну надо же это самое того а робот тут сейчас мартулис хуйню მარკვილიდან მოაქცა. თუმცა მარკვილის გული იქნება, შეიძლება არ იყოს მარკვილის. ან ნაკლავ პროგრამს აქ პროიჟონი უნდა წარადგინოს. საჭიროა. დაგმო პრიგანები და დიაგნოზა არ. სამხრივ თელო გადიშული რეგანი გვაქვს თავსა. სინგალი მოვიდა. აი, მიუხენური ფიტალი. 100% ქართულია თან. ჩეს არავა გამოდო ხინგალი იარე ხინგალი ხინგალი ანგარიში შეიძლება?
ავიღოთ და გააჩნდება ეს ყველა. Хорошо. Так. Э? Вот это вот евро, раз так. Евро хочу узнать его там быстро. Тема. Глава. Чего тут говорим, что не? Сам за руку, когда сажу, матлама говорю, вот. მსახურება განასახა. ქულას ვაკლებ რაში. აქ რო არ არის და მანდარა. აქ რო არ არის და მანდარა იმავეში. რა ვაკულა საბატონოს მიუხედში. დროებით შეხვედრამდე. კაი ვიქართულე, მაგრამ ერთობი არ ხარ. ისე რა ძალიან უნდა რა. აქ მომები შეარია ჩვენი მოდი და მე ეწოს ხარკი. აი. მაგრამ მე ცოტას მიხარ. Aber...